პუტინის მცველები წინასწარ ამოწმებენ ყველა ოთახს, სადაც ის უნდა შევიდეს, ეძებენ ასაფეთქებლებს, დამალულ კამერებს და მოსასმენ მოწყობილობებს. მისი საკვები მუდამ შემოწმებული და გასინჯულია დაცვის მიერ, რის გამოც მისი მოწამვლა პრაქტიკულად შეუძლებელია. პუტინის ექვსფენიანი დაცვა მხოლოდ ადამიანებს არ მოიცავს. ლიმუზინი პუტინის მანქანის კორტეჟი ათეულობით მანქანასა და მოტოციკლეტს მოიცავს. მისი ლიმუზინი სრულიად ჯავშნიანი და ტყვიაგაუმტარია ყველა მხრიდან. იგი ასევე გამძლეა ქიმიური გაზის შეტევების მიმართ. მანქანას კამერები აქვს დამონტაჟებული, რათა მცველებმა ყველა კუთხე დაინახონ. ასევე გააჩნია საიდუმლო გასასვლელები სახურავზე და უკანა ნაწილში, აგრეთვე დამალული განყოფილებები ავტომატებისთვის, AK-47-ისთვის. მატარებელი. ბოლო წლებში პუტინი უფრო მეტად გადაადგილდება მატარებლით. მისი სპეციალური მატარებელი გარედან ჩვეულებრივ რუსულ მატარებელს გავს, თუმცა თავზე აქვს სიგნალის დამხშობი. შიგნით კი სრული კომფორტია, ფიტნეს დარბაზი, ოფისები, გასართობი ოთახები და საკუთარი სამედიცინო ცენტრი. მატარებელი ტყვიაგაუმტარია, ბომბგაუმტარიც და ჩერდება მხოლოდ საიდუმლო სადგურებზე, რომლებიც მთელ რუსეთშია განთავსებული. ვერტფრენი. რუსეთში გადაადგილებისას პუტინი იყენებს MI8 ვერტფრენს. მას აქვს ტყვიაგაუმტარი ფანჯრები, სიგნალის დამხშობები და ანტისარაკეტო სისტემები. ვერტფრენს ყველა მხრიდან რუსული გამანადგურებელი თვითმფრინავები თან დაყვება. შიგნით განთავსებულია კომუნიკაციის სისტემა, რომლითაც პუტინს შეუძლია ბირთვული დარტყმაც კი ბრძანოს ჰაერიდან. სამედიცინო თვითმფრინავი. თუ პუტინს შორმანძილზე უწევს ფრენა, იყენებს სპეციალურად მოდიფიცირებულ თვითმფრინავს, რომელსაც აქვს სიგნალის დამხშობები, ანტისარაკეტო სისტემა და ფაქტობრივად მობილური საკომანდო ცენტრის როლს ასრულებს. შიგნით განთავსებულია ოფისები, საიდანაც პუტინს შეუძლია სამხედროების მართვა, ასევე შეუძლია ბირთვული დარტყმის ბრძანების გაცემაც. თვითმფრინავს აქვს საიდუმლო საგანგებო გასასვლელი. ინტერიერი სრული ფუფუნებაა, ოქროსფერი დეკორაციებით, სავარჯიშო დარბაზებით, საძინებლებით, საშხაპეებით და სხვა კომფორტით. თვითმფრინავის ღირებულება 550 მილიონ დოლარზე მეტია. ამ ყველაფრის შედეგად ვლადიმერ პუტინი ერთ-ერთ ყველაზე რთულ სამიზნედ ითვლება მსოფლიოში.